კომენტარებში დამიწერეს. ხილს გააჩნია. ხილი ზოგადად ძალიან ცოტა უჯრედის შეიცავს. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთი ხილი 1 გრამამდე უჯრედის შეიცავს, ზომიერად მიღების შემთხვევაში ესეც საკმარისია იმისთვის, რომ არ მოახდინოს ორგანიზმში სისხლში შაქრის დონის მკვეთრი აწევა და შემდეგ ვარდნა. იმის გათვალისწინებით, რომ ხილი ასევე შეიცავს ვიტამინებს და მინერალებს, რაც დადებითად აისახება ჩვენს ორგანიზმზე. რა თქმა უნდა, არსებობს როგორც კარგი, ისე უკეთესი ხილი და ამ შემთხვევაში შეგვიძლია ავიღოთ მაგალითად საზამთრო და ნესვი, რომელიც ყველაზე მცირე რაოდენობით უჯრედის შეიცავს, მაგრამ თუ მას ზომიერად მიიღებ, ეს პრობლემას არ წარმოადგენს და უკეთეს ხილს რაც შეეხება, ეს არის კენკროვანი ხილი, რომელიც შეიცავს ყველაზე მეტ უჯრედის და ფიტოქიმიკატებს, რაც დადებითად მოქმედებს ჩვენს ორგანიზმზე. მეტი საინტერესო ვიდეოსთვის გამოიწერეთ ჩემი ინსტაგრამი. ხოლო თუ გჭირდება პერსონალური დახმარება, რომ დაიკლო წონაში ჯანსაღად, პირველადი კონსულტაციისთვის მომწერე ინსტაგრამის პირადში.